გამგებლობის ყოველკვირეულ ორშაბათის თათბირს ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგებლის პირველი მოადგილე შალვა გაბრიაძე უძღვებოდა. გამგებლის მოვალეობის შემსრულებელმა თათბირი უპირველეს ყოვლისა ინფრასტრუქტურულ პროექტებზე მსჯელობით დაიწყო. შესაბამისი სამსახურის ხელმძღვანელისაგან დეტალურად მოისმინა ანგარიში თითოეული პროექტის მიმდინარეობის თაობაზე. გაირკვა, რომ საცურაო აუზის რეაბილიტაცია აქტიურად მიმდინარეობს. აუზის შეიღება, ტრიბუნებისა და მოზაიკის მონტაჟიც ხორციელდება. ობიექტი 30 აგვისტოს დასრულებული უნდა იყოს. სპორტის სასახლის სამუშაოებიც აგვისტოს ბოლომდე მორჩება. მთავრობის დადგენილებით სავარაუდოდ 100,000 ლარამდე დამატებით გამოიყოფა, რათა ზამთრის განმავლობაში სამუშაოების გაგრძელება შესაძლებელი გახდეს. რაც შეეხება ლიფტების პროექტს, ტენდერში გამარჯვებული ფირმა მაღალსართულიან კორპუსებში ინტენსიურად მუშაობს და ზაფხულის ბოლოს ეს ობიექტიც ჩაბარდება. ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაფინანსებული ინფრასტრუქტურული პროექტი მდინარე ტყიბულას გასწვრივ მოაჯირების მონტაჟი თითქმის დამთავრებულია. ამჟამად მათი შეღება ხორციელდება. სოფლის მხარდამჭერი პროგრამები ჩვეულ რეჟიმში მიმდინარეობს და ოქტომბრის ბოლოსათვის იგეგმება მათი სისრულეში მოყვანა. თათბირის მსვლელობისას სამსახურის უფროსებმა თავიანთი სფეროების შესაბამისად გასული კვირა შეაფასეს. გამგებლის მოადგილე გიორგი ლომთაძემ მოსაკრებლების შესახებ ინფორმაცია გააცნო აუდიტორიას. საკრებულო მცოტა ხნის წინ აღნიშნულ საკითხზე დადგენილება მიიღო. გარდა ამისა, გაირკვა, რომ უახლოეს მომავალში ჩვენს ქალაქში ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტო ცენტრის გახსნას გეგმავს, სადაც ტყიბულელი ახალგაზრდებისათვის და არამარტო კვლევებისა და ნოვატორული იდეების განხორციელებისათვის თანამედროვე ბაზა შეიქმნება.